მოგესალმებით ეთერში გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. Დღეს ჩვენი სტუმარი გვძანდება მღვდელი თეიმურაზ ქორიძე. ვისაუბრებთ თემაზე ადამიანის შექმნის მიზეზი და მიზანი. მოგესალმებით მამა თეიმურაზ დაგლოცეთ. მოგესალმებით მამა, თავად დაგლოცეთ. ღმერთო მშვიდობა და სიხარული მიანიჭოს ჩვენს ქვეყანას და თითოეულ ადამიანს. Მადლობა. ეს საკითხი ზოგადად ადამიანის შექმნის მიზეზი, მიზანი, რისთვის შეიქმნა ადამიანი. Ეს კითხვა ბუნებრივია დღეს არ გაჩენილა კაცობრიობის ისტორიაში. Ეს კითხვა თითქმის ყოველთვის იდგა და მით უმეტეს ქრისტიანულ ეკლესიას ამაზე პასუხი აქვს, ამაზე პასუხს აქვს თავისი ისტორია, საკითხის ისტორია. Და ამ საკითხში შეესწავლა ანთროპოლოგია ადამიანის შესახებ, ანთროპოს ადამიანი, ლოგოს ეს ტერმინი კიდე საკითხი თემა არა თქმა უნდა. Ეს საკითხის მეცნიერება შეესწავლა ამ საკითხს და აქვს თავისი ისტორია ბუნებრივია. Ყველაზე უფრო მკაფიო მე ვფიქრობ, აი რაც აი პატროლოგიის ანუ მამათა ნაწერებში ყველაზე გამოკვეთილად თუ გრიგოლ ნოსელზე თუ არ ვუტყვით მიზეზი ადამიანის შექმნის მიზეზე საუბრობს ათენაგორა ათენელი გახსოვთ ალბათ ეს ნაშრომი. Თუმცა ის საუბრობს მკვდართა აღდგომის შესახებ, მაგრამ იქვე ლოგიკურად ასახელებს რისთვის შეიძლება შექმნილიყო ადამიანი და ერთის ხურ სამ იმას ასახელებს მიზეს შექმნის ან შექმნის მიზეს რომ ა რაღაცა იქნება, თუნდაც ადამიანი ქმნის ან საკუთარი საჭიროებისათვის რაღაცა ნივთს, ან რაღაცა სჭირდება ის რომ იქნება, ან ბუნებრივად არის თვითღირებული ეს ნივთი რაღაცა ხელოვნების ნიმუში მაგალითად. Და ლოგიკურად მიდის დასკვნამდე რომ ღმერთს ადამიანი შექმნა არ ჭირდებოდა თავისთვის, არც ადამიანი ჭირდებოდა ვინმეს მოსახმარა და ამიტომ იქნება სიყვარული. Და ერთ-ერთი მიზეზი არის სიყვარული, ამ დასკვნამდე მიდის ათენაგორა ათენელი. Რა არის მაინც ეს საკითხის ისტორიას რო შევეხოთ ადამიანის შექმნის მიზეზი? Მიზეზზე და როგორ აგვარობაზეც ალბათ მერე მოვისაუბროთ. Ასე ძალიან სწორად ბძანეთ, რომ უმთავრესი მიზეზი არის სწორედ სიყვარული და საიდან მივდივარ ჩვენ როგორც წმინდა ათენაგორა ამბობს, ასევე აი წმინდა იოანე დამასკელიც და თამასამს რო განუზომელი სიყვარული, განუზომელი, აი რომელსაც ვერ განსაზღვრავ, ვერ გაზომავ, რომელიც თავისთავად თვით მყოფადია, ის განუზომელი სიყვარულია. Მიზეზი სწორედ ადამიანის შექმნისა და როგორ შეიძლება რაღაცა შექმნას ადამიანმა და მისგან სარგებელს არ ელოდოს. აი შეგვიძლია ესეთი კითხვა დავსვათ, ხო? აი თვითონ ჩვენ თავზე გადმოვიტანოთ ეს მაგალითად, ხო? ანუ ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ ჩვენ, რაღაცა მიზეზი აქვს. აი რაღაც მიზანია ყოველ შემთხვევაში. შეიძლება რაღაცისთვის ვაკეთებთ რაღაცას, იმიტომ რომ როგორც თქვენ ზანით, რაღაცა გვჭირდება, რაღაცა გვინდა. რაღაცას ფიქრობთ რომ გავაკეთებთ შემდგომში რაღაც ეს გამოგვადგება, რასაც გავაკეთებთ, რასაც შევქმნით, რასაც ჩავდებთ ჩვენ შემოქმედებითობას, ხო? ყველაფერს აქვს ერთადერთი და ეს ყველაფერი შეგვიძლია ვთქვათ რომ ყველაფერი ნაწილობრივ უკავშირდება ან ადამიანის შინაგან მხარეს რომ მე რაღაც ჭირთ, ან შეიძლება იყოს ანგარებიანიც კიდეც, რო აი რაღაცისთვის ვაკეთებ რაღაცას. ერთადერთი რასაც ჩვენ ვერ დავარქვევთ ანგარებიან შემოქმედებითობას, ეს არის სიყვარულით შექმნილი ნებისმიერ ამ რასაც მიზეზი არ აქვს. აი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ როცა ვამბობთ რომ რა არის ადამიანის შექმნის მიზეზი, შეგვიძლია ვთქვათ ისიც რომ ადამიანის შექმნის მიზეზი არის უმიზეზობა. ანუ არ არსებობს მიზეზი, ანუ ერთადერთი რაზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ არ არსებობს მიზეზი, ეს არის ისეთი რამ რაც იქნება სიყვარულით, ანუ არის თავისთავადი შინაგანია ეს და შეგვიძლია ვთქვათ რომ ადამიანის შექმნა არის უმიზეზო, იმიტომ რომ უყვარდა, აი თავად და სიყვარულისთვისება რა არის? გამზიარებლობა, ხო? აი როც რა არის ყველაზე ნათელი მაგალითი იმისა, რითაც სიყვარული გამოიხატება. როდესაც ეს სიყვარული არის გაცემული, ანუ ეს სიყვარული არის გაზიარებული. სიყვარულს არ შეუძლია თავის თავში ჩაკეტვა. აი როგორც ყოვლად წმინდა სამების წიაღში არა, სამივე პირი ერთმანეთის მიმართ ურთიერთობს და როგორია ეს ურთიერთობა? სიყვარულით, ხო? ანუ გაცემულია სიყვარული. ამიტომაც ღმერთმა გასცა ეს ყოველივე უანგაროდ. გასცა ეს ყოველივე უდიდესი სიყვარულით, უსაზომო სიყვარულით გასცა და ადამიანიც უკვე არის ქმნილება, რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ ჩვენ ღმერთი, ანუ შეგვიძლია დავარქვათ სიყვარული, ანუ ქმნილი ღმერთი, იმიტომ რომ სიყვარულს აქვს კიდე ერთი საოცარი თვისება, ანუ ესეც თვითყოფადი თვისება ჭეშმარიტი სიყვარულის, რომ რაც შენ გაქვს, ყოველივე საძლევ სხვას. ესე იგი, ეს არის სიყვარულის თვისება, რაც შენ გაქვს, გინდა რომ ისიც ქონდეს სხვას. და ამიტომ ღმერთმა ადამიანს მისცა თავისუფლება და მისცა ყველაფერი, რაც თავად მას ჰქონდა. რა თქმა უნდა, ბუნებითად ადამიანი ვერასდროს გახდება ღმერთი, ბუნებით, მაგრამ მადლის მიერ ღმერთად იქმნება ადამიანი. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადამიანის შექმნა არის უმიზესო. და ამ მიზეს თუ დავარქვით, ეს მიზეზი არის სიყვარული. ერთადერთი რამ, რაც ყველანაირ მიზეს გამორიცხავს ნებისმიერ ქმნადობაში აბსოლუტურად და შეგვიძლია ვთქვათ რომ ყველაფერი იქმნება ადამიანისთვის. როცა ჩვენ ვამბობთ რომ
ღმერთი ქმნის არსებას, რომელიც უნდა დასახლდეს ედემში და იყოს ბედნიერი, ღმერთი მას მარტო არტოვებს. ღმერთი მას უქმნის ყველაფერს იმისთვის, რომ ის იყოს ბედნიერი. ესე იგი, როგორც თქვენ ბრძანით, არა, თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ღმერთმა არ მისცა ადამიანს თავისუფლება და ღმერთი ადამიანის თავისუფალ ნებაზე ძალადობს, მაშინ ჩვენ მივალთ იმ დასკვნამდე, რომ ღმერთმა ადამიანი შექმნა რაღაცისთვის. ესე იგი, რაღაცისთვის ქმნი ადამიანს იმ შემთხვევაში, თუ ეს შენ გჭირდება. ესე იგი, თუ გჭირდება, ესე იგი გაკლია, არ გაქვს. ესე იგი, თუ რაღაც გჭირდება, რაღაც არ გაქვს, ესე იგი ნაკლულევანი ხარ. Თუ ნაკლულევანი ხარ, მაშინ ღმერთიც არ ხარ, ხო? ესე იგი, თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ღმერთმა ადამიანს არ მისცა თავისუფლება და მას მართავს და აკონტროლებს, მივართ იმ დასკვნამდე, რომ ღმერთი ღმერთიც არ არის. იმიტომ რომ შეუძლებელია არ მისცე თავისუფლება, შეუძლებელია არ მისცე სიყვარული მას, ვისაც ქმნი. იმიტომ რომ ქმნის სიყვარულით. სხვა შემთხვევაში თუ არ იქნებოდა სიყვარული, შექმნიდი საკუთარი თავისთვის. Და რასაც ქმნის საკუთარი თავისთვის, ესე იგი ის შენ გჭირდება. ესე იგი შეგვიძლია ესე ლოგიკური ფმა გავაკეთოთ და ლოგიკური ანალიზი იმისა, თუ რატომ იქმნება ადამიანი. იქმნება სიყვარულისთვის. როგორ იქმნება ადამიანი? იქმნება სიყვარულით. რა უნდა გააკეთოს ადამიანმა? გასცეს ეს სიყვარული. და სწორედ ამის უდიდესი მაგალითია შემდგომად ადამის გვერდიდან ევას შექმნაც, რომ როცა ადამი ესაუბრება ღმერთს, როცა ადამი ღმერთისადმი გასცემს ამ სიყვარულს, რომელიც სიყვარულითაც არის შექმნილი, მას თავისი მსგავსი, ახლა უკვე ბუნებითად თავისი მსგავსი სჭირდება, ასევე რომ ამ ჩვენ როგორც ვახსენეთ, სიყვარულის რეალიზირება მოხდეს, ანუ სიყვარული უნდა გაიცეს, სიყვარული უნდა გაზიარდეს და ზუსტად თავისი მსგავსი ჭირდება ამისთვის, ანუ ბუნებითად მსგავსი ჭირდება. არის კი ადამი მადლის მიერ ღმერთად შექმნილი, მაგრამ ბუნებითად ღმერთი არ არის. ამიტომ მას ჭირდება ბუნებითი ადამიანი, თავისი მსგავსი ბუნებით ადამიანი, რომლის მიმართავს ასევე ამ სიყვარულს, რომელიც სიყვარულითაც ის იქნება, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს აი ამ შესაქმეში ადამიანის თავისუფალი ნება, რომელიც ყველაზე დიდად არის განმაპირობებელი იმისა, რომ ღმერთი არის ყოვლისშემძლე და ღმერთს ადამიანი არ შეუქმნია საკუთრებისთვის. არამედ მას მიცა თავისუფლება და უთხრა: არჩევანი შენზია, გინდა გიყვარდე, გინდა არ გიყვარდე, გინდა შეცდომა დაუშვი, გინდა შეცდომა არ დაუშვა, შემოქმედებითობა შენზია. ამ შემოქმედებითობის უნარი მიცა ადამიანს, რაც თავად ღმერთს აქვს. ძალიან საინტერესო თემა შეეხეთ, ესე იგი მადლით განხრთობას, მადლით განხრთობის საკითხს და ფაქტიურად ეს კავშირშია ხატებასთან. მსგავსებით ადამიანი განიხრთობა ღვთის მსგავსებით, და ხატობა რა არის ადამიანის, რომ ის ღვთის ხატად არის შექმნილი? ჯერ თვითონ შესაქმნელს, აი, როდესაც ჩვენ ბიბლიას კითხულობთ, იმ ნაწილზე 6 დღეში იქნება სამყარო და აი თითქოს რაღაცა პაუზაა, რომ ადამიანი რაღაცა განსაკუთრებული იქნება და შთაბერა სიცოცხლის სული, რაც სხვას არ აქვს შთაბერილი, ხო? სხვა ქმნილებებზე არ წერია, რომ მას განსაკუთრებულად შთაბერა სიცოცხლის სული. და მაგრამ სარამ ამ თემაზე ველაპარაკებთ, ეს სიცოცხლის სული, რა თქმა უნდა, ადამიანის სულზეა საუბარი, როგორც თვით ესე ვთქვათ, მარადიულად ცოცხალზე, თვითონ სხეულის გარეშე ცოცხალზეც შეიძლება ასე ვთქვათ, რადგან სხვა არქნილებებს, მაგალითად სხვა ცხოველებს, მის ცხოველების სული სიცოცხლეს ავლენს, აი ანტონი დიდის ეპისტოლეში წარის ეს და საეკლესიო აზრი ასე, სიცოცხლეს ავლენს ოდენ სხეულთან კავშირში. სამშინველი ცხოველის ადამიანის სული ცოცხალია სხეულის გარეშეც, თუმცა სხეულიც უკვდავად არის შექმნილი, მაგრამ სხეულის გარეშეც ცოცხალია. და სარამ ამ თემაზე გადავალთ, აი ხატება თვითონ თავისუფალი ნება ვახსენეთ ჩვენ, რომ ეს არის ღვთის ხატება, რომ ის თავისუფალი ნება აქვს ადამიანს. თავისუფალი ნების გარდა მამები ასახელებენ ხოლმე მოაზროვნეობას, რომ ადამიანი მოაზროვნე არსება, ასევე ასახელებენ სიწმინდეს, ესეც ღვთის ხატება ასახელებენ, უკვდავებას, უხრწნელებას, მეფობას ასევე, რადგან ადამიანის მეფეთ არის შექმნილი. გრიგოლ დოსელიც წერს გრიგო ღვთისმეტყველს, რომ შექმნა, შეუქმნა სამყარო ადამიანს თითქოს და მართლაც ასეა და მერე მეფეთ დასვა, ისე იოანე ქრისტიანის წერს ამას, ხომ მეფეთ შექმნა მერე ადამიანი. ესეცაა ეს მეფობაც ვარი ღვთისხატება ადამიანში. ფაქტობრივად ის, რაც თქვენ ახსენეთ, ზეგარო არსება, რაც აქვს ღვთის არსებას, ღვთის არსების თვისებები გამოიხატება ადამიანის ხატებაში, რომ ის თვისებები, რაც ღმერთს აქვს, ის თავისუფალნება უმთავრესად, რაც ჩვენ ვასახელებთ, ფაქტობრივად თითქმის ეს ყველა თვისება ადამიანში არის და ეს წარმოადგენს ალბათ ხატებას ადამიანის. ადამიანი არის ყველაზე
დიდი, ყველაზე ამოუცნობი, ამოუცურავი ღმერთის შემდგომ არსება, რომელიც არის სამყაროში ღმერთის მიერ შექმნილი და ზუსტად ეს ვახსენეთ ჩვენც, რომ ანუ ღმერთმა, აი სიყვარულისთვისება ზუსტად ესაა, რომ ღმერთმა ყველაფერი მისცა, როცა ვამბობ, აი ზუსტად ყველაფერი მისცა, რაც თვითონ ჰქონდა. Აქ ერთადერთი განსხვავებაა ღმერთსა და ადამიანს შორის. ბუნებითად ვერ გახდება ადამიანი ღმერთი, ბუნებითად ადამიანი ადამიანი. დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი შეუძლია, რაც თავად ღმერთს აქვს, ყველაფერი შეუძლია ადამიანსაც, ამ ყველაფრის რეალიზირება შეუძლია ადამიანსაც თავისი თავისუფალი ნებითა და თავისუფალი არჩევანით და ყველაზე მთავარი ალბათ რაც თავისუფლებასთან ერთად ის თვისებები რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ შეგვიძლია ყველაზე მთავარში გავაერთიანოთ ეს არის შემოქმედებითობა. Ai ძალიან საინტერესოა, როდესაც მართლაც გვირგვინად და მეფეთ ქმნის ღმერთი ამ სამყაროსი, საოცარ სიტყვებს ეუბნება ადამს, რომ მან უნდა მოუაროს ედემის ბაღს. ერთი შეხედვით ხომ ედემის ბაღს მოვლა და ზრუნვა არ სჭირდება, იმიტომ რომ ღმერთმა ყოველივე განამზადა, ხო? არ სჭირდება მაგალითად მიწას დამუშავება იმისთვის, რომ მან ნაყოფი გამოიღოს, ხო? როგორი შრომაც ჩვენ დღეს გვჭირდება მაგალითად ნაყოფის მისაღებად, ის შრომა ადამს ედემის ბაღში არ ჭირდებოდა, ხო? ანუ ერთი ესე იგი გამოდის, რომ რაღაცა ნაკლულევანი შეუქმნა ღმერთმა? არა. ამით ღმერთი რას ეუბნება, რომ შემოქმედებითობისკენ, სწორედ შემოქმედებითობისკენ მიმართავს, იმიტომ რომ შემოქმედობით ვითარდება ადამიანი ღმერთში, ანუ საკუთარი შემოქმედებითობით, რომ ანუ თვითონ უნდა იყოს შემოქმედი ამ ედემის ბაღისა. ღმერთმა შეუქმნა, მაგრამ მასზე ადამმა უნდა იზრუნოს, ანუ ადამს მიეცა უპირობოდ, ადამს მიეცა უმიზეზოდ, მაგრამ ადამმა ამ უპირობა და უმიზეზოდ მიცემულზე უნდა იზრუნოს, ანუ თავისი ხელი დაატყოს ერთგვარად, ანუ შემოქმედებითობის საშუალება აქვს ადამს. სხვანაირად არ შეუძლია ადამიანს. სხვანაირად ადამიანის განვითარება ღმერთთან ურთიერთობაში ვერ ხდება, თუ ის არ არის შემოქმედი. ანუ აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმ თავისუფალ ნებასთან ერთად, რომელიც ქვაკუთხედია ადამიანისა, ერთ-ერთი თვისება, რომელიც თავისთავში შემოიკრებს სხვა ყველა თვისებას, რომელიც ღმერთმა ადამიანში ჩადო, არის შემოქმედებითობა. იმიტომ რომ ამ შემოქმედებითობაზეა შემდგომ დამყარებული სხვა თვისებათა განმრავლება და მოხვეჭაც ადამიანში და თავად სამოთხეში, თავად ედემის ბაღში ასწავლის ამას ადამიანს და მერე მთელი კაცობრიობის ისტორიის მანძილზე სწორედ ეს გაზდევს ხაზად ადამიანს, ანუ თავისუფლება და შემოქმედებითობა. ესე იგი, საკუთარ თავისუფალ ნებას როგორ დაუკავშირებ შენ სამყაროში შემოქმედებითობას, ანუ როგორ გამოიყენებ ამ თავისუფალ ნებას, რას შექმნ. შეგიძლია შექმნა შენ სულში გამოძერწო ისეთი რამ, რომელიც ღმერთთან დაგაახლოვებს, მაგრამ შეგიძლია შექმნა შენ სულში და გამოძერწო ისეთი რამ, რომელიც ღმერთს დაგაშორებს. ამას უკვე ადამიანის თავისუფალი ნება არეგულირებს და მთელი კაცობრიობის ისტორია სწორედ აი ამ ორ რაღაცაზე დევს, შეგვიძლია ვთქვათ, ორ პრინციპზე დევს, თავისუფლებაზე და შემოქმედებითობაზე და აი ამ პრინციპებით მოქმედებს ადამიანი. და ღმერთს რასაკვირველია ღვთის ნება ყოველთვის კეთილია და ღმერთს რასაკვირველია ნებავს, რომ ეს შემოქმედებითობა დაკავშირებული იყოს სიკეთესთან და ადამიანის თავისუფალი არჩევანი დაკავშირებული იყოს სიკეთესთან, ის რაც თავად ადამიანისთვის სასარგებლოა. არაფერი არ აქვს ადამიანს ისეთი, რაც ცუდია ღმერთის მიერ შექმნილი. არაფერი, აი თქვენ ზუსტად ახსენეთ, ხანდახან იციან თქმა, რომ აი და არის ესეთი, ხო, აი იყო რაღაც მიმდინარეობებიც, რომ ხორცის მოძულების, ანუ ესეთი რამ, შეიძლება ხორციელი ვნებების სხვა რამია და ადამიანის სხეული საერთოდ სხვა რამია, ხო? ხორცის მოძულება, ეს არის მთლიანად არაქრისტიანული, ამიტომ ესე იგი ღმერთმა შექმნა ისეთი რამ, რაც შენ ესე იგი არ გჭირდება, რაც შენთვის ცუდია, ისეთი რამ მოგცა, რაც შენთვის ცუდია, ხო? არის ხორცი ცხომ უკვდავია. აი ხშირად ისე უყურებენა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ტრადიცია, ადამიანი რომელიც გარდაიცვლება, მას განსაკუთრებული პატივით ვკრძალავთ, არა? იმიტომ რომ ის ძვირფასია, ის ღმერთის მიერ შექმნილია ის სხეულიც, ის რაღაცა დროის მონაკვეთში მართალია მიწად იქცევა და შორდება სულს, მაგრამ ის აღდგება. ანუ ის მარადიული არ შეიძლება რაღაცა შექმნას ღმერთმა და ის დასრულდეს. ანუ ადამიანი მარადიულია და მარადიულია თავის ხორცთან ერთად. ჩვენ შეგვიძლია გარდაცვლილ ადამიანს უწოდოთ ნაკლულევანი ადამიანი. ანუ რაღაცა მხრივ ნაკლულევანი ადამიანი, იმიტომ რომ ის იმ სისრულეში არ იმყოფება, რომელიც სისრულითაც ღმერთმა შექმნა. ანუ ადამიანი არის, როგორც ვახსენეთ, მთელი თავისი ბუნებით ამოუცნობი და შეგიძლია უბრალოდ დააკვირდე ადამიანს და დარწმუნდე ღმერთის არსებობაში. უბრალოდ შეხედო ადამიანს და დარწმუნდე ღმერთის არსებობაში და თქვენ ზუსტი მაგალითი მოიყვანეთ, როდესაც ჩვენ ადამიანს და ცხოველს ვადარებთ ერთმანეთს. ზუსტად ეს არის განსხვავება, თუმდაც რომ ცხოველის სხეული არ აღდგება.
aramedis, an Robert Sminda, Gabriel Kikodze ambobs, rom gankrobadi suli ak tskhovs. An gankrobadi, eso tkat, is arari maradiuli, ara ari gankrobadi. Tu shegvelo vimjelot amazets, rom khandakhan ari, rom ai surs, isa tskhovels aks tu ara suli. Gachni ekhla adamiani sheleba surshi samshunvelsats gulisqmobdes, an ara ak ratkma unda is ცხოველ მყოფელი სული რომელიც აქვს ადამიანს აქ განკრობადი ანუ რაღაცა მონაკვეთში რაღაცა დროის პირობებში ცხოვრებს იცოცხლებს უფრო სწორად და ადამიანი არის მარადიული და აი როცა ჩვენ თქვით რომ ღმერთმა ყველაფერი მისცა ადამიანს აი ამ ყველაფერში სწორედ ის მარადიულობა მისცა რომელიც თავად ღმერთს აქვს აი ჩვენ ორი გარდაუვალი რეალობის წინაშე დავდექით ადამიანის შეცოდების შემდეგ ხო ერთი რომ აუცილებლად ნახავს ადამიანი ხორციელ სიკვდილს, აუცილებლად ნახავს ხორციელ სიკვდილს და მეორე, რამდენიც არ უნდა მოინდომოს ადამიანმა, რამდენიც არ უნდა იწოლოს ის უბრალოდ ამ სამყაროდან ვერ გაქრება. აი მე აღარ მინდა და უნდა გავქრე, ამას ვერ შეცლებს. ანუ ადამიანი არის მარადიული. ერთადერთი რაც აქვს ქრისტიანობას, ეს არის სულიერი სიკვდილი ადამიანისა, რასაც ჩვენ ვეძახით, როცა ადამიანი ღმერთს შორდება. მაგრამ ადამიანი მარადიული. როც მოვინდომოთ უბრალოდ რომ გავქრეთ ამ სამყაროდან და აღარ ვიყოთ ამ სამყაროში, ეს არის შეუძლებელი. მამაო, თქვენ შეეხეთ ესეთ საკითხს ცხოველთან რა ნათესაო კავშირს ავლენს ადამიანი. Ну შეიძლება ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ერთისთვის ცხოველის სულს უკვდავებაზე და ადამიანის სხეულზე როგორც თვითქმნელებაზე, რომ ადამიანია სხეულითაც და სულითაც ერთად. ანუ ადამიანი წარმოადგენს ამ ორის ერთობას. ეს დროებითი დამშვერება, რა თქმა უნდა, გარდაცვალება. და ანტონი დიდის ეპისტოლეში თუ არ ვსდებ ესეთი აზრი, რომ ღმერთი ქმნის ანთროპომორფულ არსებას, მერე ამ და მას თაბერა სიცოცხლის სული, რაც სხვა ცხოველებზე არ წერია. და დედაკაცად და მამაკაცად შექმნა ისინიო. ამით ავლენს ნათესაობას სხვა ცხოველებთან, როგორც სხვა სხეულებრივ ნათესაობას და ასევე სული ვახსენე. ამას რა თქმა უნდა მოყვა მე შეიძლება რაღაცა კერძო აზრები ევოლუციასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, თუმცა ეს არ არის საეკლესიო სწავლება, უფრო კერძო აზრები შეიძლება იყოს და უფრო თანამედროვე ავტორები წერენ ამის შესახებ, მაგრამ უშუალოდ აი რომ დაუბრუნდეთ თემას ადამიანის და სხეულის სულს შორის, ცხოველის სულს შორის განსხვავებაზე, როცა საუბრობთ ერთი განსხვავება რაც აქვს, რაც მკაფიოდ ჩანს, აი თვითონ ტერმინი გამოიხატება, ხო, როდესაც ჩვენ ადამიანს აქვს პნევმა, ესე იგი პიროვნება, რაც ცხოველზე არსად არ წერია. შეიძლება ცხოველსაც უწოდოთ, რომ ასაც სული აქვს, ადამიანსაც სული აქვს, მაგრამ ფსიქე, ანუ რაც ბერძნულში არის, თვითონ ლოცვაშიც რო არის, მეუფევის ესეთაო პარაკლიტო თო პნევმას ხო უწოდებთ ჩვენ სულიწმინდას, მაგრამ ადამიანს სულზე ამბობთ ტას ფსიქას, ანუ ჩვენი ესე სულები, ხო? იმონ, ანუ ჩვენი სულები. ეს ფსიქა, ეს ტერმინი, რაც დუშ და დუხა, რაც არის რუსულში, სული შეიძლება ქართულშიც ცხოველსაც უწოდოთ, რომ ცხოველის სულიერი არსება ამ გაგებით. მაგრამ სამნაწილად რო გავყოთ, სულ სამნაწილად იყოფა. პნევმური ნაწილია უმთავრესი, რაც ადამიანს აქვს და რაც არის სიცოცხლის სული, ანუ პიროვნება ადამიანში, რასაც ჩვენ პიროვნებას არ უწოდებთ არც ერთ ცხოველს. ანუ ეს არის სიცოცხლის სულიო, რაც ეს ეკლესიის სწავლება და მეორე და მესამე, ანუ გულისთქმითი და გულისწყრომითი რაც აქვს, აი გულისთქმები რო აქ ადამიანს გულისწყრომა ასე შემდეგ, ეს ნაწილი სულის, რა თქმა უნდა, სხვა ამ ნაწილს ეძახით უკვე სამშვინელს, ხო, ანუ ფსიქეს შეიძლება ასეც უწოდოთ. ფსიქოლოგიაც უფრო ამ ნაწილს სწავლობს სულის ადამიანის, რაც უფრო მეტად არაპიროვნებას, არამედ აი ამ ნაწილს. სულიც, მაგრამ ეს არ არის პიროვნება. სული, ამ გაბრიელ ქიქოძეც წერს ამის შესახებ, რომ ის არ არის პრობლემა, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ ცხოველს სული აქვს, მაგრამ რა გვაროვა სულის, აი ეს ნაწილი პიროვნება არის თუ არა, ეს ამ თავი. რო ადამიანის განსაკუთრებულ ცხოველის მყოფელი სული შთაბერა ღმერთმა რაც არის უკვე პიროვნება როგორც ძალიან საინტერესო საკითხია ზუსტად ეს არის რომ პიროვნულობა არის ის განმსხოვებელი ნიშანი პიროვნება თვითონ ადამიანის განმსხოვებელი ნიშანი მთელი სხვა სამყაროსგან მთელი შესაქმისგან ადამიანი სწორედ ამით განსხვავდება პიროვნულობით რასაც ვერ ვნახავთ ვერსად რასაც ვერ ვნახავთ ცხოველებში მაგალითად და ვერსად ვერ ვნახავთ ეს არის და სწორედ ეს პიროვნულობა არის ის გამაერთიანებელი ხაზი რითაც ადამიანი ღმერთთან ერთდება პიროვნულობით ანუ პიროვნება უკავშირდება პიროვნებას ესე ვთქვათ და ჩვენ შეგვიძლია აქ ვიდეთ განკაცებასთანაც რა ღმერთი ადამიანი გახდა ესე იგი როგორ შეიძლება ახლა ადამიანი გახდეს ღმერთი ხო ზუსტად ამ პიროვნებით ანუ პიროვნება თავად პიროვნებასთან ურთიერთობით, ან ქრისტესთან ურთიერთობით, ქრისტეს პიროვნებასთან ურთიერთობით ხდება ადამიანის გაღმრთობა, რა, ანუ ზიარებით მაგალითად, ხო, უშუალოდ როცა ეზიარება ადამიანი ვის ვეზიარებით?
Christes uziarebit, cu aq pirovnuli ertoba xdeba, ushalo pirovnuli ertoba, rastats vertset sva shemtkhovashi chven ver vitqvit, vertset sva shemtkhovashi am ertobas namdulat ver vitqvit da ai adamianis didebuleba kidev ertkhel damtkitsda, kidev ertkhel gamzhghamda, kidev ertkhel tvalsachino gaxda, rodesats gmerti gankatsda da gmerti adamiani gaxda. Ese gi adamians aq saotsari gza tsin gasavleli, saotsari gza titeol adamians tsin gasavleli ro ღმერთი ხდება ადამიანი იმისთვის, რომ ადამიანი ისევ დაუბრუნდეს იმ პირველ საწყის, რისთვისაც შეიქმნა, ანუ გახდეს ღმერთი, ქმნილი ღმერთი გახდეს და ამისთვის თავად ღმერთი ხდება ადამიანი. Აი, რა საოცარი დიდებულების წინაშე ვართ, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ქრისტიანობაზე, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ღმერთზე და ადამიანზე და მათ ურთიერთობაზე, რომ არ არსებობს სოფლიოში ისტორიის მანძილზე რელიგია, სარწმუნოება, სადაც ღმერთი ხდება ადამიანი. Ესეთ რამეს ჩვენ ვერსად ვერ ვნახავთ. Ანუ ზუსტად ჩვენი მსგავსი ხდება რა, იმისთვის რომ ჩვენ გავხდეთ მისი მსგავსი. ზუსტად. Და აი ეს არის საოცრება, რომელიც ადამიანის წინაშე იშლება. Თუ ადამიანი ამ ყოველივე სიღრმისეულად ჩაუკვირდება, ამ ყოველაფერზე სიღრმისეულად დაფიქრდება, მაშინ ის მიხვდება რა არის მიზანი მისი ცხოვრების. Იმიტომ რომ ღმერთის განკაცების მიზანი სწორედ ეს არის. Რომ ადამიანი განიღმრთოს, ადამიანს შეეძლოს მადლისმიერად გახდეს ღმერთი. Ეს არის სწორედ მიზანი. Და ამით განსხვავდება ადამიანი ყველა სხვა ქმნილებისაგან, მთელი სამყარო შესაქმნისაგან, სწორედ ამით განსხვავდება. Რომ არავის არცეთ ქმნილებას, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია, როგორც თქვენ ბძანეთ, უწოდოთ სულიერი, ხო, მაგალითად, ძაღლს, კატას, ნებისმიერს, ხო, ნუ სულიერი უწოდოთ, მაგრამ ეს სულიერი ძალიან კარგად ახსენით, რასაც ნიშნავს, ხო? მაგრამ ადამიანს, როცა ჩვენ უწოდებთ, ის არის სულიერი, აქ ჩვენ ვამბობთ მის პიროვნებაზე, რომელიც ერთდება ქრისტეში და ამით იგი განიღმრთობა. აი ეს მთელი სამყაროს შესაქმის არცეთ მონაწილეს, ესე ვთქვათ, არცეთ ქმნილებას, აი ეს არ აქვს. Და სწორედ ამით არის დიდებული ადამიანი მთელ სამყაროზე. Სწორედ ამიტომ იწოდება ადამიანი მეფე მთელი სამყაროსი, რომ მას პიროვნული ერთობა შეუძლია ღმერთთან. Რომელი პიროვნული ერთობაც სხვა არცეთ ქმნილებას არ შეუძლია ღმერთთან და ეს არის ყველაზე დიდებული გზა, რისთვისაც ადამიანი არის შექმნილი. Რა უნდა იყოს იმაზე დიდებული, რომ გახდე სამყაროს მეფე. Ან არ გინდოდეს გახდე სამყაროს მეფე. როგორ შეიძლება არ გინდოდეს, რომ ამ სამყაროს მეფე გახდეა რა? მეფე, ოღონდ რომელიც სიყვარულით ხდები. აი ესეც ყველაზე მთავარია. ხშირად შეიძლება ადამიანმა იფიქროს, რომ მას რაიმე პატივი თავისთავადაც აქვს. თავისთავადაც აქვს, ანუ არ ჭირდება შრომა თითქოს ამ პატივს, შეიძლება იფიქროს ადამიანმა. ხო, ეს როცა მეფობაზე ვსაუბრობთ, იგივე როცა შემოქმედებითობაზე ვისაუბრეთ, რომ თავისთავადაც მიეცა ედემის ბაღი ადამს, მაგრამ ის თავისთავადაც მიცემულზე მან უნდა იზრუნოს და მოუაროს. ასე თავისთავადაც აქვს ადამიანს სიყვარული, იმიტომ რომ სიყვარულით არის შექმნილი, მაგრამ ამ სიყვარულის გავრცელება, შემოქმედებითობა, რეალიზირება ადამიანზეა დამოკიდებული. და თავისთავადაც ბოძებული მეფობა, რომელიც ღმერთისგან ადამიანს მიეცა, ადამიანის რეალიზირებით ხდება უკვე. ადამიანმა უნდა შეძლოს ამის განხორციელება, რომ გახდეს ის, რაც მას მიეცა თავისთავადაც, რაც მასშია ამის გამომჟღავნება, ამის გვირგვინი თავად ადამიანმა უნდა დაადგას და დაადგას თავის შემოქმედებითობით, რომლის ასევე გვირგვინი და უმთავრესი ნაწილი არის სიყვარული. Თორემ ყოველივე, რასაც ადამიანი აკეთებს სიყვარულით, უკავშირდება ღმერთს და ერთობას, აი პიროვნულ ერთობის ნაწილია ღმერთსა და ადამიანს შორის სწორედ სიყვარული. და გახსოვთ სახარებაში, როდესაც ყველაზე მთავარ, ესე ვთქვათ, ანდერც უტოვებს მოციქულებს უფალი, რომ იმით გიცნობენ თქვენ, ხო? იმით გიცნობენ, რომ ერთმანეთი გეყვარებათ, ანუ რაღაცით განსხვავდება, უნდა განსხვავდებოდეს რაღაცით ქრისტიანი სხვა ადამიანზე. შენ თუ ხარ ქრისტესიანი, რაღაცით უნდა განსხვავდებოდე და რა არის რაღაცა? სიყვარული. იმიტომ რომ სხვან ამისთვის ხარ შექმნილი, რომ უყვარდე და რომ გიყვარდეს. ამ პირიქით, რომ გიყვარდეს და რომ უყვარდე. არა, ამისთვის შეიქმნა ადამიანი. ეს არის მთავარი ხაზი იმისა, და ვერცეთი ადამიანი ვერ იტყვის, რომ არ უყვარს, არ სიამოვნებს, არ მოწონს, როდესაც მის მიმართ სიყვარულს გამოხატა. რატომ? იმიტომ რომ ეს შენი აი ბუნებითია. ეს ღმერთმა ჩადო, როცა შექმნა ადამიანი ადამიანში, რომ უნდა გიყვარდეს. ანუ სიყვარული მიეცა ადამიანს, მაგრამ ამ სიყვარულის რეალიზაცია უკვე ადამიანზეა დამოკიდებული და მაშინ ხდები ბედნიერი, როდესაც იღებს სიყვარულს და როდესაც გასცემს სიყვარულს. არ მეგულება ადამიანი, რომელიც გასცემდეს სიყვარულს და არ მოწონდეს, ხო? როცა გასცემს სიყვარულს, შენც ბედნიერი ხარ და ისიც ბედნიერია.
და ეს არის სწორედ ის პიროვნულობა, რომელიც განასხვავებს ადამიანს მთელი შესაქმისაგან. აი თქვენ ახსენეთ, რომ ქრისტე იმისთვის განკაცდა, ნუ ძე ღმერთი იმისთვის განკაცდა, რომ ადამიანი განიხრთოს და ეს საკითხი შესაძლოა ჯერ კიდევ ირინეოს ლიონელის დროს არის წამოჭრილი, რომ თვითონ ხატობაზე როცა საუბრობთ ადამიანის ვის ხატათ არის? ზოგადად ვამბობთ ღვთის ხატათ არის შექმნილი, მაგრამ ჯერ კიდევ მის დროსვე უკვე მის ნაშრომში არის ერთ-ერთ ნაშრომში წამოჭრილი ეს საკითხი, რომ ადამიანი შეიქმნა ძის ხატათ, ანუ ძე ჰიპოსტასის ხატათ, რადგან თავად ძე არის მამის ხატი, ბუნებრივი ხატი და არსებით რა თქმა უნდა ერთი და იგივე და ამგვაგებით რომ არსებით სამება ერთია, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ღვთის ხატათ არის ადამიანი შექმნილი, მაგრამ თუ უფრო კონკრეტულ ნაწილზე გადავალთ, ის რომ ღვთის ხატათ არის შექმნილი, მაგრამ გრიგორ ნოსელი წერს თავის ანთროპოლოგიურ ნაშრომში, ყველაზე ვრცელში ალბათ. კონკრეტულზე როცა გადავდივართ, უკვე ძეზე საუბრობს, რომ ძის ხატათ არის შექმნილი და ძეს განკაცების მიზეზი, ძე იმიტომ განკაცდაო, ძე ჰიპოსტასი, რომ მის ხატათ იყო ადამიანი შექმნილი. რომ აი ადამიანი განიხრთოს, ახლა ამ თემას დაუკავშირე ეს. მეორეს რომ მიზეზი, მიზანი ვახსენე ჩვენ ადამიანის და ადამიანის მიზანი ალბათ ისევ განხრთობაა და ღმერთის ამიტომ განკაცდა როგორც ბრძანით. და უფრო მეტად შლის, ესე ვთქვათ, სხვა კუთხითაც ამ საკითხს ერთ-ერთ ეპისტოლეშია დიოგნეტესადმი ეპისტოლე გახსოვთ, იმაში არ მოხსენებული ადამიანი მწირია, ანუ ამ ქვეყანაში მწირობს, ესე იგი ექსორიობაში არის, თითქოს განდევნილი არის იქიდან სადაც შეიქმნა, ესე იგი სასუფეველის. ესე იგი ადამიანი შექმნილია სასუფეველისთვის, ანუ მარადიული სიცოცხლისთვის. და მე უკავშირებს ამ თემას 64-ეულ ხეს, ხეს ცნობათის, სიკეთის და ბოროტების და სიცოცხლის ხეს, ამასე. და ამ სიცოცხლის ხეში გულისხმობს საღვთო მადლს ალბათ ხო, სიცოცხლეს. და ადამ და ევაზე წერს, რომ ადამიანი პირველი ადამიანი დაეცა არა იმიტომ, რომ ეს სიცოცხლის ხის ნაყოფი იგემაო, ანუ ცოდნა რომ მიიღო ამის გამო კი არ დაეცა, არამედ ურჩობის გამო დაეცა. და ჩვენ თუ სწორედ მივიღებთ ამ ცნობას, ეს ცნობა პირიქით, ეს არის საღვთო ცნობა და სიცოცხლეში, სიცოცხლის ხის გარეშე არ უნდა მიიღო, ესე იგი ქრისტეს გარეშე არ უნდა მიიღო, ღვთის გარეშე არ უნდა მიიღო და ფაქტობრივად ასახელებს მიზანს ადამიანის, რომ ადამიანი დაუბრუნდეს სასუფეველს, ისევ განიხრთოს. აი ხატობას შევეხეთ ფაქტიურად. კიდევ ხვალვისაუბრები რას წარმოადგენს ღვთის ხატობა? კი, ძალიან საინტერესო საკითხზე ისაუბრეთ, როდესაც ახსენეთ მწირობა, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ადამის დაცემიდან შემდგომ, ანუ 60-დან ადამის და ევას გამოძევების შემდგომ, ყველა ადამიანი არის სტუმარი. ყველა ადამიანის, ესე ვთქვი, პირობა, ყველა ადამიანის პირობა არის ის, რომ ის ამ სტუმრობიდან გახდეს მასპინძელი. და რატო? და როგორ? როგორ შეიძლება ახსნათ ეს ყოველივე? როდესაც ღმერთი ქმნის სამყაროს და ამ სამყაროს მეფეთ ადამიანს და ადამს დაასახლებს ედემის ბაღში, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადამი ედემის ბაღის სტუმარია? არა. ადამი მასპინძელია ედემის ბაღში, მაგრამ სოდვით დაცემამ აი ეს მასპინძლობის პატივი, რომელიც საკუთარი თავისუფალი ნებით დათმო ადამმა, უკვე გადააქცია სტუმრობად. და მთელი კაცობრიობა, ადამის მთელი შთამომავლობა არის სტუმარი, რომელიც უნდა გახდეს მასპინძელი. ესე იგი, ადამიანში არის ღვთის ხატება, როგორც ახსენეთ, ხო? ანუ ადამიანში არის პოტენციალი ამისა. შეგვიძლია ესე ვთქვათ, ანუ ხატების ამერესე თანამედროვე დრო განმარტოთ, რა არის ხატება? ეს არის პოტენციალი, რომელიც დევს ადამიანში, ანუ ის რაც ochonda ღმერთს მისცა ადამიანს, პოტენციალი. მაგრამ ასევე ახსენეთ მსგავსება. ახლა რა არის მსგავსება? ცოტა დაცემის შემდგომ უკვე ეს პოტენციალი, ანუ ეს ხატება უნდა იქცეს მსგავსებად, ანუ უნდა გამოიყენო ის რაც ღმერთმა ჩადო შენში, იმისთვის რომ გახდე მისნაირი, რაც დაკარგე ის რომ დაიბრუნო, როგორიც იყავი ისე ისეთი უნდა გახდე. ანუ ეს არის ადამიანში, ხო? არის იგივე მაგალითად უკდავების სახით, თავისუფალინების სახით, შემოქმედებითობით, როგორც თქვით, მაგრამ ეს არის პოტენციალი რეალურად და ეს არ არის უპირობოდ მოცემული. ამ პოტენციალს ჭირდება გამოყენება. და აი, როდესაც ამ პოტენციალს შემოქმედებითობის მხრივ გამოიყენებ და უახლოვდები ღმერთს, აი მაშინ ვიღებთ უკვე ჩვენ მსგავსებას. ანუ ადამიანი ხდება ისეთი, როგორადაც ღმერთმა ის შექმნა თავდაპირველად. ანუ ადამიანი აღარ არის უკვე სტუმარი, არამედ ადამიანი ხდება მასპინძელი. იმისა, რაც ღმერთმა მას შეუქმნა. იმიტომ რომ მთელი სამყარო სწორედ ადამიანისთვის არის შექმნილი. და მთელი სამყარო შექმნის მიზანიც ღმერთის მიერ სწორედ ეს არის, რომ ამ სამყაროს ადამიანმა უნდა უპატრონოს. და პატრონი თავისთავად მასპინძელია. მაგრამ რადგან ადამის ნება სწორედ იმაში გამოიხატა,
roman, ctis gareșe, ai trends xira celba, peuvi ramis gaketeba gvindodes, magram gmertis gareșe. Ak ძალიან ზუსტად ახსენეთ, რომ ადამიანის მთავარი შეცოდება ზუსტად ეს არის, ხო? Რომ ღმერთის გარეშე მიიღო, თორე როგორ შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ ღმერთმა შექმნა ადამიანისთვის ედემის ბაღი და ამ ადამიანსვე უთხრა, რომ აქ არის რაღაცა ისეთი, რასაც ჩვენ არ უნდა შეეხო, აბარისთვის არის შექმნილი, თუ არ უნდა შეეხო, თუ არ უნდა იგემო ეს ნაყოფი, ხო? Ეს ნაყოფის გემოვნებაზეც კიდე ცალკე შეიძლება ძალიან ბევრი ვისაუბროთ კონკრეტულად რა იგულისხმება ამ ნაყოფში. Ce ulebrivi na copitu scoara, magram, calke sa kitriam, slijant magram. Isti si cadamian isti si hoșekni, logic ulib ma rom gawa, ca tot esegi, hmerti ratom șekmni da, isti trame se demis bahš. Romeltanac, Adam s-ar mi ușepda, tu isti Adam isti șekmna. Hoteli sam karo, ikuneba Adamian isti sta. Mași raga sa ciru, a isti ram, rasat sverše eheba. Hoak, erta derti ramai rom. Araperi arunda ga, ca tot Adamian mah mertis gareșe. Dar სწორედ ამით ემსგავსები და მაღლდები ღმერთამდე. Როდესაც ყველაფერს რასაც აკეთებ, ანუ ყველაფერი შენთვის არის მოცემული, მაგრამ ყველაფერს რასაც აკეთებ, ღმერთში უნდა გააკეთო, ღმერთთან ერთად უნდა გააკეთო. Და ამით ხდება უკვე ადამიანის სულიერი ამაღლება. Სწორედ ეს არის, როდესაც ადამიანი ემსგავსება უკვე ღმერთს. Ამისთვის არის შექმნილი, ანუ ხატება ეს არის პოტენციალი, რომელიც არის ადამიანში, მაგრამ ამ პოტენციალს ჭირდება გამომჟღავნება. Ხო, უკვე შემოქმედებითობა. Არის საჭირო იმისთვის, რომ ადამიანი დაიმსგავსოს ღმერთს და აღარ იყოს სტუმარი, აღარ იყოს მწირი, არამედ იყოს მასპინძელი იმისა, რისთვისაც ის ღმერთმა შექმნა. Სწორედ ამ მოღვაწეობაზე საუბრობს იოანე დამასკელიც, რომ პირველად ღმერთი ადამიანი შეიქმნა, სხვადასხვაფერი სული შთაებერა მას, მიდრეც ცოდვის დაცემის შემდეგ, თუნდაც ცოდვის დაცემა არ ყოფილიყო, მაინც საჭირო ადამიანი განიხრთოს, მაინც უნდა განხრთობილიყო ადამიანი. Totul dat semnul că este mogațeoba, sajiro, mogațeoba, mai am de sajiro. Mogațeoba, anu am cuvânt anasi, ai se vin tema subrunde bitida, amas mogoaba sau cu noțiune. Anu ai se da brunneba, si tot scleși. Shroma, shroma este tocat. Ari ertis piroba, romeli pirobat, adamian suna și estrule bina, samotheșit, da samotheș mirmat. Radkma unda am shromi sahe, can scaudeba. Იმ შრომის სახე, რომელიც ედემის ბაღში ადამს უნდა შეესრულებინა და იმ შრომის სახე, რომელიც შემდგომად მთელმა კაცობრიობამ უნდა შეასრულოს იმისთვის, რომ იგი განიხრთოს. Რა თქმა უნდა განსხვავდება და ეს არის აუცილებელი, ჩვენ ხშირად ვახსოვთ, სწორედ ეს არის აუცილებელი თავად ადამიანისთვის. Ეს შრომა და ეს შრომა სწორედ ისაა შემოქმედებითობა. Ამ შრომისკენ მიუთითებს სწორედ უფალი, როდესაც მას ავალებს, რომ უნდა მოუაროს. Ანუ არაფერი, როგორც ვახსენეთ, აი ძალიან კარგია თუ მეტად გავშლით ამ საკითხს, რომ ანუ ადამიანს ყველაფერი ეძლევა უპირობოდ, მაგრამ ამავდროულად არაფერი არ გეძლევა უპირობოდ. Ანუ ყველაფერი მოგცა ღმერთმა, მაგრამ შენ უნდა შექმნა, შენ უნდა მოახდინო ამის გამომჟღავნება, შენ უნდა მოახდინო ამის რეალიზირება. Ანუ როგორც თქვით, რომ შეგვიძლია ვთქვათ, რა მიზეზი იყო ის, რის გამოც ადამიანი იქმნება, მაგრამ რეალურად მიზეზი არ არსებობს. ხო? Ai, რაღაც მსგავსად, რატომ? Იმიტომ რომ როცა ღმერთი ქმნის ადამიანს, ქმნის მის მსგავსად, ხო? Ანუ ხატად და მსგავსად, როგორც არის. Მაგრამ რა იგულისხმება ამ ყოველივეში? Უბრალოდ ის, რომ ყველაფერს აძლევს, მაგრამ ეს ყველაფერი რომ მოიპოვოს, ანუ ამის რეალიზირება რომ ადამიანმა მოახდინოს, ამისთვის საჭიროა შრომა, ანუ შემოქმედებითობა, ჯერ კიდევ 60-ში და შემდგომ უკვე 60-ის მიღმა, რომელიც გზაც უფრო მეტად რთულდება. Მაგრამ პრინციპი იგივეა. 60-ის გარეთაც ადამიანმა არაფერი არ უნდა გააკეთოს ღმერთის გარეში. Ანუ ყველაფერი ადამიანისთვის არის, ყველა გზა და საშუალება ადამიანს აქვს, მაგრამ არაფერი არ უნდა გააკეთო ღმერთის გარეში. Შეგიძლია აბსოლუტურად ყოველივე მოიმუშაკო, მოიმოქმედო, მაგრამ არა ღმერთის გარეში. Თუ გინდა, რა თქმა უნდა, დაუბრუნდე იმ პირვანდელს, რისთვისაც ღმერთმა ადამიანი შექმნა. Აი, ხშირად არის, შეიძლება უმაღლეს, აი სხეულში არის ძალიან დიდი ძალა, ხო, ღმერთის მიერ შექმნილი, ანუ სულსა და სხეულში და ხშირად შეიძლება ფიქრობენ კიდეც ადამიანები და ვიცით, ხო, რომ რაღაცა ზოგი მაგიას მიეცემა, ზოგი რაღაცა აი ამ ადამიანში შიგნით თანერგილი ძალით უამრავ სასწაულსაც ახდენს და უამრავი მაგალითი გვაქვს ამის, ხო, ბიბლიაში, როდესაც ზუსტად მსგავს სასწაულს ახდენს სხვა ძალით ადამიანი და იგივენაირ სასწაულს ღმერთის ძალით წინასწარმეტყველები იგივე მოსეს ეპოქა შეგვიძლია გავიხსენოთ, იგივე
ახალი აქტის მოციქულთა ეპოქა და უამრავი. Rato, anu, რა არის განსხვავება ამ ყოველში? ისიც იმას აკეთებს, რასაც სხვა, ანუ განსხვავება ერთადერთია, რომ ის ღმერთში აკეთებს, ღმერთთან ერთად აკეთებს და ეს ღმერთის გარეშე, anu, ადამიანში არის პოტენციალი ყოველივე მოიმოქმედოს, მაგრამ განსხვავება არის ერთადერთი, რომ ღმერთის გარეშე არ აკეთებს ამას ქრისტიანი. Da, ara cristiani, cel va aketebdes zustat igives, magra va aketebdes khmertis gareshe. Es ari principi, romlitats ese vtkat ikmneba adamiani da am principit unda emokmeda adam 60-shi da am principit unda imokmedos adamianma dghevandel dghesats, rom araperi ar gaaketos khmertis gareshe, tore sheizleba magalitat adamiani meditatsiit hairshi atseulits nakhot da saertod ar gamikvirdeba, sheba uamravi sasstsaulis mokmedi adamiani nakhot, magram ganskhoveba es ari. Ეს არის ღმერთის გარეშე. Თუ ვინმე ამას აკეთებს და იგივე შეიძლება გააკეთოს ადამიანმა ღმერთთან ერთად. Ანუ პოტენციალი ადამიანში არის განზომილი. მიზეზიც განსხვავდება. მიზეზიც განსხვავდება. Мотиваცია. Რა გაქვს мотиваცია? Რა თქმა უნდა. Ხო, რა გაქვს? როცა რაღაც ასწავლს, აღასრულებ მაგალითად. Ай, როცა ჰაერში იწევი ადამიანი პირობითად, ხო? Უამრავი საოცარი ცნობა გვაქვს წმინდანთა ცხოვრებაში სხვადასხვა უდიდესი სასწაულების, მაგრამ წმინდანის მოტივაცია საკუთარი თავის განდიდება არ ყოფილა. Სწორედ ის იყო მოტივაცია, რომ ღმერთი განედიდებინა ამ სასწაულით თავად მას, ანუ იმ ძალით, რომლის მოხვეჭაც იმ სული წმინდის მადლით, რომლის მოხვეჭაც მან შეძლო, ისევ ღმერთი განედიდებინა, იმიტომ რომ არც ერთი ქრისტიანი საკუთარ თავში არ არის ისე დარწმუნებული, რომ ამას მე ჩემი ძალით ვაკეთებ. Არამედ ეს არის პოტენციალი, რომელიც ღმერთმა ჩადო ადამიანში და ღმერთის მიერვე შემდგომ გამომჟღავნდება და ხდება, ხო? Da, ეგ არის ყველაზე მთავარი მოტივაცია ყველაფერში აბსოლუტურად. Აი, ქრისტიანობის შუა წერტილია: რას რატომ აკეთებ? Შეიძლება ადამიანი არ იღებდეს მაგალითად არასამარხო საკვებს, შეიძლება იღებდეს, ერთი იყოს ქრისტიანი, მეორე არ იყოს ქრისტიანი, მოტივაცია რა არის? Შეიძლება არ ჭამ მე ხორცს და ხო ვეგეტარიანი ადამიანიც არ ჭამს ხორცს, მაგრამ შეიძლება ერთი და იგივე მოტივი ჰქონდეს, ანუ ის არის, იმას აქვს თავისი მოტივაცია, როდესაც ხორცს არ ჭამს, მე მაქვს ჩემი მოტივაცია მარხვაში, როდესაც ხორცს არ ჭამს. Ეს არის მთავარი ხაზი ალბათ ადამიანის ცხოვრებისა და გადაწყვეტილებისა, თავისუფლების. Ანუ მიზანი რა გაქვს? როცა რაღაცას აკეთებ, რა არის შენი მიზანი? Ანუ რისთვის აკეთებ ამ ყოველივეს? ღმერთის გარეშე აკეთებ თუ ღმერთთან ერთად აკეთებ? Ანუ არ ჭამ ხორცს, იმიტომ რომ ღმერთთან ყოფნა მინდა და რაღაცა მხრივ ჩემს სხეულს ვაიძულებ, ესე ვთქვათ, აი ამ თუნდაც სხეულს ვითრგუნა, ოღონდ ამის ყველაზე კარგი გაგებით და მივართმევ ღმერთს სულს, ხო? სხეულს ვაკლებ და ვართმევ სულს, ესე ვთქვათ, და ამას მივართმევ ღმერთს და მეორე მხრივ არ ჭამ, იმიტომ რომ არ მომწონს, შეიძლება არ მიყვარს და ასე შემდეგ. უამრავი მიზეზი, არ მინდა, დიეტაზე ვარ და ასე შემდეგ. თუნდაც სასწაული ერთის ხრი ხდება იმ მოტივაციით, რომ ამას აუცილებელი საჭიროება აქვს, შეიძლება ამით შეიძლება ადამიანი მორწმუნე გახდეს, ურწმუნო შეიძლება მორწმუნე გახდეს, შეიძლება ეს მოტივაცია იყოს და არ კეთდება, არ ხდება სასწაული. ჩვენ რომ გადავხედოთ ეკლესიის ისტორიას, ან თუნდაც წმინდა წერილს, სასწაულისთვის არ კეთდება რაღაცა, ეს ფოკუსი არ არის. მოტივაცია, რა თქმა უნდა, უმთავრესი არის ადამიანის მოქმედებაში. ისევ თემას რო დაუბრუნდეთ, ღვთის ხატებაზე საუბრობდით ჩვენ ადამიანში, ზოგადად ქნეთ კაცი ხატებისებრ და მსგავსებისებრ, ჩვენისა გულისხმობს სამების ხატს, როგორც ვახსენეთ ეს, რომ ადამიანის ერთარსება სამების ხატი, ანუ ღვთის ხატი. კონკრეტულად როგორც ესწავლება უკვე ჯერ კიდევ ადრეც ძველ მამებშიც გამოიკვეთა, რომ არის ძის ხატი. და ეს არის ანტონი დიდის ერთ-ერთი მეორე ეპისტოლეში, თუ არ ვცდები, რომ პირმშო ხატი არის ნახსენები. იგივე ტერმინი აქვს, ასე კი ხატათთვისა ხატისა, ესე წერია ძველ ქართულში. ეს ტერმინს იყენებს ეფრემ ცირეც, რომ პირმშო ხატი. და რას ესე განიმარტება, რომ პირმშოობა ის შეგულისხმობა ქრისტე, ანუ ძე ჰიპოსტასი უფრო სწორედ რომ ვთქვათ, და ძის ხატი არის. თანამედროვე მამებიც წერენ ამას, სოფრონ სახაროვი წერს ამის შესახებ, მერე წმინდანად რო შეირაცხა, ალბათ ყველაზე დიდი ნაშრომი თანამედროვე ეპოქაში მას აქვს სამების შესახებ. რა თქმა უნდა, დღეს мотивация самების შესახებ სწავლების სხვა არის, ვიდრე ძველი მამების დროს, ნუ მაშინ პრობლემა იდგა ეს, რომ უნდა ერესი იყო, რაღაც არასწორი სწავლება იყო და ამისთვის უნდა დაეპირისპირებინა სწორი სწავლება. დღეს ეს პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ფაქტობრივად სამების შესახებ სწავლება და დოგმატები ჩამოყალიბებულია, იმიტომ რომ ეს საკითხი როცა იყო პრობლემა, მაშინ ჩამოყალიბდა და გაეცა პასუხი ტერმინოლოგიურად. თუმცა მაინც საკმაოდ ვრცელი ნაშრომი აქვს და აი თავის ნაშრომში ამბობს, რომ ხატის ხატად, ეს უფრო თარგმანის თარგმნელის არის, მაგრამ ძის ხატათ არის შექმნილი ადამიანი. Და ამისთვის მოხდა მე
ცის განკაცებაც და ახლა მე მახსენდება პარალელები რომ ძველ აღთქმაშიც აი გახსოვთებათ როდესაც წინასწარმეტყველებს ეცხადებათ ღმერთი ძალიან ხშირად წერია რომ კაცის ძის მსგავსი ვიხილეო და განმარტებლები უთითებენ რომ ქრისტეზე აქ საუბარი აი ამ სახით იხილეს და ეზეკიელ წინასწარმეტყველთან არის მე მგონი თუ არ ვცდები ხშირად ხდება ალბათ ეს ღვთის ხატობის შესახებ კიდე რა შეიძლება ჩვენ თქვათ რომ ნამდვილად სწორად გაიხსენეთ და ყოველთვის ადამიანთან ურთიერთობაში ეს პიროვნულ ურთიერთობაში მოქმედებს ზეღმერთი. რა თქმა უნდა, ყოვლა წმინდა სამება განუყოფელია ჩვენ ამას არ ვიმ, მაგრამ მოქმედებს უშუალოდ ზეღმერთი. ან მამა, ძის მიერ სული წმინდა, ხო რაღაც ბაი ფორმულა თქო. ყოველთვის ეს მოსესთან იქნება თუ ნებისმიერ სხვა წინასწარმეტყველთან, სადაც აბრაამთან და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ ვიცით რომ სადაც მათ ღმერთი ესაუბრება, პიროვნება ეს არის ზეღმერთი. Da, e saubreba zehmerti. Da, ai mimitomat, როგორც თქვენ ბრძანეთ, ამიტომ ხდება სწორედ ზეღმერთის განკაცება და აი ეს პიროვნული ურთიერთობა, რადგან ის პიროვნება, ესე იგი ეს პიროვნული ჩვენ ვართ პიროვნება, რომელმაც უშუალო კავშირი და ურთიერთობა უნდა დავამყაროთ ზეღმერთთან და ამით განვიღმრთოთ. Და სწორედ ამიტომ მოგვეცა მისი სისხლი და ხორცი, რა, რომელზეც ამბობს, რომ არადიულად ჩემთან ერთად იქნებით, ხო? თუ ამას მიიღებთ, სულ ჩემთან იქნებით, ხო? ანუ თუ არ მიიღებ, წილი არ გექნება ჩემთან, არ იქნები ჩემთან ერთად. ესე იგი, უშუალო ურთიერთობა, უშუალო კავშირი ადამიანის პიროვნების არის ზეღმერთთან. რა თქმა უნდა, ყოველ წმინდა სამებასთან, მაგრამ აი მოქმედება ხდება, ოღონდ და ესე თუ არად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ხაზიც იმისა, თუ როგორ უნდა იმოქმედოს ადამიანმა ცხოვრებაში. როგორ უნდა იმოქმედოს? დაამყაროს ერთობა უფალ იესო ქრისტესთან. და ამ ერთობის საშუალება, ამ დამყარების, ამ ურთიერთობის საშუალება ადამიანს აქვს მის სხეულად გახდომის. მის სხეულად გახდები როდის? როდესაც შენ ხარ ეკლესიაში. იმიტომ რომ ეკლესია არის სწორედ ქრისტეს სხეული. და ხარ მისი ნაწილი. ანუ თუ მასთან ეს პიროვნული ერთობა არ მოხდა, მაშინ შენ იქნები ღმერთის გარეშე. მაშინ შენი ხატება, რომელიც არის შენში ღმერთის მიერ ბოძებული, არ იქნება გამოვლინებული, გამომჟღავნებული, რეალიზირებული, განხორციელებული არ იქნება. პოტენცია გაქვს, მაგრამ შეიძლება ეს პოტენცია დაგრჩეს მთლიანად, აბსოლუტურად დაგრჩეს გამოუყენებელი. ანუ ჩვენ შეგვიძლია რაღაცა ესე ტერმინულათაც კი ვთქვათ, როცა ვსაუბრობთ მიზეზზე, მიზანზე, ხატებაზე მაგალითად, და ძალიან მარტივად იყოს გასაგები თუ რატომ, რისთვის, როგორ იქმნება ადამიანი. ან ღმერთის мотиваცია რა არის, ხო? ამ შემთხვევაში ადამიანის мотиваცია რა არის ამ შემთხვევაში ღმერთთან ურთიერთობის? თუ შეგვიძლია ესე რამდენიმე სიტყვა გადავაბათ ერთმანეთს, რომელიც აბსოლუტურად ერთი შინაარსისაა, რომ სიყვარულმა, თავად ღმერთმა, სიყვარულით შექმნა სიყვარული, ანუ ადამიანი, რომელმაც უნდა იცხოვროს სიყვარულისთვის. აი შეგვიძლია თქვა ერთი სიტყვა ვახსენოთ სიყვარული, ოღონდ ეს წინა დადებაში გავშალოთ და ამით გავცეთ პასუხი იმ კითხვას, თუ რატომ, რისთვის და რა მიზანი უნდა ჰქონდეს ადამიანს ამ ცხოვრებაში, რატომ იქნება, რისთვის იქნება და საერთოდ რა არის ჩვენი უმთავრესი გასაკეთებელი. გიყვარდეს, ხო, როცა უფალს ეკითხებიან სახარებაში, ხო, მაცხოვრეს უბრალოდ ამ რა არის ყველაზე მთავარი? გიყვარდეს ღმერთი და ადამიანი. ანუ ეს ამის გარშემო, მაგრამ თუ გიყვარს მაშინ, როცა გიყვარს, გინდა მუდამ მასთან ერთად იყო, არა? მუდამ მასთან ერთად იყო. ანუ აქ უკვე პიროვნული ერთობა ხდება. პიროვნული ერთობა უნდა მოხდეს და გინდა მუდამ მასთან იყო. მუდამ მასთან იქნები, როცა მის სხეულში ხარ. ანუ როცა ხარ ეკლესიაში. ამიტომ არო ხშირად ადამიანები ღვთის რწმენას და ეკლესიურობას განასხვავებენ, ხშირად გავიგებთ ერთმანეთისგან, აი უდლის არ მწამს, ეკლესიის არ მწამს, მაგრამ ღმერთის მწამს. ეს აბსოლუტურად ვერ თავსდება ერთმანეთთან. იმიტომ რომ ეს ეკლესია არ არის რაღაცა ცალკე ორგანიზაცია, ქრისტეს ეკლესია, რაღაც ცალკე ორგანიზაცია, რომელსაც ენდობი არ არერდობი და ქრისტე არ არის ცალკე ღმერთი. ეს ერთი დიდი მთლიანობაა და აი სწორედ მაშინ ხარ ღმერთთან ერთობაში, როდესაც მისი სხეულის ნაწილი ხარ. ანუ ეს უკვე არის გამომჟღავნება სიყვარულისა, ისთვისაც შეიქმნება. ესე იგი, მე მუდამ მინდა იმ ადამიანთან ურთიერთობა, ვინც მიყვარს. და მანაც მუდამ ჩემთან ურთიერთობისთვის დამიტოვა მისი სხეული და მითხრა, რომ აი ასე იქნები შენ მარადიულად ჩემთან ერთად. ამიტომ არის რომ საეკლესიო კანონიკა ყველაზე ესე ვთქვათ, აქ თუ საქმე არ ეხება საერთოდ განკვეთას ეკლესიიდან, ყველაზე დიდ საჭიროებს სწორედ უზიარებლობას უდებს ადამიანს. რატომ? იმიტომ რომ ამით
ეს სასწავლებელია, ეს არ არის რაღაც. Ამით შენ გეუბნება, რომ ესე იგი, დაფიქრდი, შენი სიყვარული ნაკლულევანი ხომ არ არის ღმერთის მიმართ? Შენი სიყვარული ნაკლულევანი ხომ არ არის ადამიანის მიმართ? Იმიტომ რომ რასაც რის გამოც ადამიანი, ესე ვთქვათ, ადამიანს ედება ეპიდემია უზიარებლობისა, რის გამოც, ხო? ეს ყველაფერი გამოხატულია ან ღმერთის მიმართ მოქმედებაში, ან ადამიანის მიმართ მოქმედებაში, ხო? ისეთ მოქმედებაში, რომელიც სიყვარულს გაშორებს ღმერთისა და ადამიანისა, ხო? Მაგალითად, კაცის კვლა, მრუშობა, შეგვიძლია უამრავი ჩამოთვალოთ, ხო? Რა არის? ესე იგი, შენ ადამიანის სიყვარულს დაშორდი. Და ყველაზე და ამ დროს გეუბნება ეკლესია, რომ რადგან დაფიქრდი, აი ეს ეპიდემია ზუსტად ესა, დაფიქრდი, რომ რადგან დაშორდი ამ სიყვარულს, ანუ შენში სიყვარულია ნაკლულევანი და რადგან მოაკლდი, შენი ნები თქვი, ესე იგი, უარი ამ სიყვარულზე, ხო? Ანუ ქრისტეს სისხლსა და ხორცზე შენი ნები თქვი უარი და დაფიქრდი. Ანუ გეძლევა პერიოდი, რომ დაფიქრდი ამ ყველაფერზე და მაკურნებელი, რა თქმა უნდა, ეს არ არის რაღაცა სასჯელი სასჯელისთვის, როგორც თქვენ ბრძანეთ, ხო, რაღაცა მარხვა. ეს არ არის სასჯელი, რომელსაც მოიხდი მაგალითად და დამთავრდა თავისუფალი ხარ, ხო? ესე არ არის. ეს არის ნაყოფი უნდა გამოიყოს ამ ყოველი. ნაყოფი რომ დაუბრუნდა ისევე გამხდომის გზას, იმ სიყვარულს. აი ზუსტად ესაა და ამიტომ არო, როცა ჩვენ ლაპარაკობთ და საუბრობთ ხატებაზე, აი ეს ხატება რო გამოვლინდეს ადამიანის მიმართ, მას ჭირდება სიყვარული ღმერთის და ადამიანის. და ეს დაუდოს სწორედ, აი ეს იყო მიზანის განკაცებისა, ღმერთის სიყვარული ადამიანს, ანუ ღმერთი არასდროს ტოვებს ადამიანს წირობაში. ღმერთი არასდროს ტოვებს ადამიანს მარტოობაში და ამის ნათელი მაგალითია სწორედ განკაცება, ხო? თავად მოდის და თავად გვაძლევს ამ მაგალითს, მაგრამ ღმერთი არ ძალადობს ადამიანის თავისუფალ ნებაზე. ანუ ღვთის ნებას წინ უნდა უძღოდეს ადამიანის თავისუფალი ნება და შემდგომად მოქმედებს ღვთის ნება უკვე ადამიანის თავისუფალ ნებაში, არა? რატომ? იმიტომ რომ ეს არის შემოქმედებითობის ყველაზე მთავარი პრინციპი, რის გამოც ღმერთი ადამიანს ხმის, რომ შენი ნება უნდა უძღოდეს წინ. აი დედა ღვთის მშობელი, ხო? მისი ნება უნდა უძღოდეს. წარმოიდგინეთ, ღმერთი უნდა განკაცდეს და მას ადამიანის ნება ჭირდება ამისთვის. აი რო დაუფიქრდეთ უბრალოდ რაოდენ დიდებულია, ხო? ღვთისმშობლის ნება არის საჭირო იმისთვის, რომ ღმერთის განკაცება მოხდეს. ესე იგი, ღმერთი არ ძალადობს ადამიანის თავისუფალ ნებაზე. ადამიანმა საკუთარი თავისუფალი ნებით უნდა გადადგას ნაბიჯი და შემდგომად იწყება ღვთის ნების აღსრულება უკვე ადამიანის თავისუფალი ნებისა. ანუ ადამიანის თავისუფალი ნებით ნამოქმედარი უკვე ღმერთს აძლევს იმის პირობას, რომ მას ეს უნდა და უკვე ღვთის ნება ერთვება ადამიანის ცხოვრებაში. ანუ ეს არის სწორედ ხატების ერთ-ერთი თვისება ზუსტად, რომ ესე იგი, მე ჩემი თავისუფალი ნება უნდა გამოვხატო იმისთვის, რომ ღმერთის მოქმედება მოხდეს ჩემში. ანუ ღმერთმა იმოქმედოს ჩემზე. ღმერთის ხელი იყოს ჩემზე, ამისთვის ჯერ ჩემი თავისუფალი ნება საჭირო. ანუ ჩემი ხატების ჯერ უნდა მქონდეს სურვილი, რომ ჩემი ხატების რეალიზაცია მოხდეს. და შემდგომ ვიწყებ უკვე რეალიზებ, რაშიც უკვე ღმერთი შემეწევა. ღმერთი მოდა, აი როგორ შეგვეწევა ღმერთი, ხო? მან საკუთარი თავი გაგვიმზადა ტარიკად და გვითხრა, ეს არის ჩემთან ურთიერთობის საშუალება. ანუ ამისთვის ადამიანის თავისუფალი ნება იყო საჭირო, როგორც ვახსენეთ. მაგრამ ნახეთ, არის ადამიანის თავისუფალი ნება, უფალი განკაცდა, ღმერთმა საკუთარი თავისუფალი ნება, კეთილი ნება, ღვთის ნება ყოველთვის კეთილია, გამოამჟღავნა მისი თავი ტარიგად დაუტოვა კაცობრიობას და ახლა უკვე ამის გვირგვინა ჩვენი თავისუფალი ნება საჭირო, რომ ამ ტარიქს მივიახლოთ და მასთან მარადიული ერთობა ქონდეს. ესე იგი, ადამიანი არის იმდენად დიდებული ქმნილება, იმდენად დიდებული ქმნილება, რამდენადაც მას შეუძლია, რომ გახდეს ღმერთი. აი წარმოიდგინეთ, აბსოლუტურად ყველანაირი პოტენციალი არის ადამიანში იმისა, რომ ის გახდეს ღმერთი. ამდენად დიდებული, ამოუწურავ, აი როგორც ჩვენ ვერ ავხსნით, ვერ აღვწერთ, ვერ გამოვთქვამთ ყოვლადწმინდა სამებას, რა თქმა უნდა, სრული სახით, ვერ გამოვთქვამთ ვერასდროს მის დიდებულებას სრული სახით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადამიანის დიდებულების გამოთქმაც შეუძლებელია. იმიტომ რომ ის არის ერთგვარი, ზუსტად როგორც თქვენ ბრძანეთ, ხატი ღვთისა. ამ თემას არ მახსოვს რომელი მამა წერს, ზუსტად ასე წერს, როგორც ახლა თქვენ ბრძანეთ, რომ იმდენად ადამიანი ღვთის ხატია და ჩვენ ღვთის არსების შემეცნება ბოლომდე არ შეგვიძლია, ადამიანის ფაქტიურად ბოლომდე შეუცნობელია. ჩვენი შეცნობა, რა თქმა უნდა, სრულყოფის გზა არის, მაგრამ ბოლომდე შეუცნობელია ჯერ აქამ. ერთი სკოლიოს სახით მინდა ესეთ კომენტარის სახით გავაკეთო, წეგან ნათქვამ თემაზე, რომ
ჩვენ ვახსენეთ რომ ღვთის ძეღმერთის ხატათ არის და იმას რო არ ეგონოს რომ ძეღმერთი სხვა ღმერთია მამა სხვა მოკლე კომენტარს გავაკეთებ ძალიან რომ მყოფობის გვარით ესე იგი პიროვნული რაც როცა ვსაუბრობთ მერძე არის სამპიროვანი მაგრამ არსებით არის ერთი ხო და პიროვნული თვისებებით განსხვავდება შობილობა გამომავლობა და მამობა მშობელობა მამობა ეს მხოლოდ და მხოლოდ პიროვნული და ზოგადად პიროვნებაზე საუბარი ქრისტიანობამ დაიწყო პირველად ხმ არა ვარ ფილოსოფოსი და არც დოგმატიკის სპეციალისტი, მაგრამ მანამდე ფილოსოფიაში ფაქტობრივად ამაზე რომ ადამიანი პიროვნება საუბარი საერთოდ არ იყო. და ჯერ ქრისტიანობამ დაიწყო ღვთის პიროვნებაზე საუბარი, და შემდეგ იმის შესახებ საუბარი რომ ადამიანი არის პიროვნება. როგორც ხატება ღვთის. და ასეთ აღმატებულ სწავლება მოხდა ქრისტიანულ ეკლესიამ მისცა ალბათ კაცობრიობას და კაცობრიობის აზროვნებას. ჩვენი საუბრის თემა იწურება სამწუხარო და შეჯამების სახით წეგან ძალიან კარგი ფორმულება გააკეთეთ, მაგრამ სიყვარულის გამო შეიქმნა. შეიძლება ეს ხوار გავიმეორო შეჯამების სახით, რომ ადამიანი სიყვარულისთვის ძალიან საინტერესო საუბარი გამოვიდა, მშელობა, დიალოგი, დანარჩენი რა თქმა უნდა მაყურებელმა განსაჯოს და რაღაც აი ხო, შემაჯამებლად თქვათ ის, რომ თუ რატომ ქმნის ღმერთი ადამიანს და რისთვის ქმნის ღმერთი ადამიანს, რა არის მიზანი რა არის მიზეზი შეგვიძლია ვთქვათ რომ სიყვარულმა სიყვარულით შექმნა სიყვარული სიყვარულისთვის ანუ ღმერთმა სიყვარულით შექმნა ადამიანი იმისთვის რომ ადამიანმა იცხოვროს სიყვარულისთვის ძალიან საინტერესო ფორმულირება ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და შეგახსენებთ რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებოდა ღვთელი თეიმურაზ ქორიძე დროებით გემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდეთ